ქვემოქართლის გუბერნატორი პაატა ხიზანაშვილი ჯიუ-ჯიცუს ფედერაციის პრეზიდენტად აირჩიეს. ფედერაციის წევრებმა პრეზიდიუმს ახალი პრეზიდენტი დღეს სამხარეო ადმინისტრაციის შენობაში წარუდგინეს. აღსანიშნავია, რომ პაატა ხიზანაშვილი ფედერაციის წევრი მისი დაარსების დღიდან არის. წარდგენის შემდეგ წევრებმა ახალ პრეზიდენტთან ერთად სამომავლო გეგმებზე ისაუბრეს. როგორც ცნობილი გახდა, რეგიონში საბრძოლო ხელოვნებების კლუბები ჩამოყალიბდება, რის შემდეგაც მათ შორის როგორც რეგიონალური, ისე საქალაქთაშორისო ჩემპიონატები გაიმართება. 25 წელზე მეტია ფაქტობრივად, რომ მეც აქტიურად თანამშრომლობა აღნიშნულ ფედერაციასთან. მისი ძირითადი ფუნქცია ეს არის მომავალი თაობის აღზრდა, სულიერი სრულყოფა, ჩამოყალიბება და ახლა ამჟამად ფედერაციამ შეიცვალა მიმართულება და გადადის კლუბურ სისტემაზე. აქ ესწრება სპორტის დეპარტამენტის წარმომადგენელიც, რომელმაც გაგვიწია ასე ვთქვათ კონსულტაციები, თუ როგორ უნდა იმუშაოს ჩვენ რეგიონში კლუბებმა და ვფიქრობთ, რომ ბავშვთა კლუბები შეიქმნას არა მარტო მხოლოდ ქვემო ქართლში, არამედ მთლიანად მთელი საქართველოს მასშტაბით. ჩვენ ძალიან ბევრი ისეთი გეგმა დავსახეთ, რაც ამ სახეობას აუცილებლებ პოპულარულს გახდეს მთლიანად მთელ საქართველოში. ჯიუ-ჯიცუ იმით არის საინტერესო, რომ ქართველი ადამიანისთვის ამბენათაც ეს სჭიდაობა, ჯიუ-ჯიცუ ძალიან ახლოს არის ამ ჭიდაობასთან. უნ რა თქმა უნდა უფრო ფართო არის, იმდენად რამდენადაც გამოყენებითი ტექნიკა შეიძლება ითქვას, როგორც დარტყმით ტექნიკა, ასევე კიდების ტექნიკები, ყველაფერს შეიცავს.